აბა მოგესალმებით. დღეს არის თამაში საქართველო-დანია ფინალი და რომელი ქვეყანაც მოიგებს, ის ქვეყანა გავა ევროპის ჩემპიონატზე. აბა ვნახოთ, რომელი მოიგებს. იმედია საქართველო, დანია არ უნდა გავუშვათ. მაგრამ დანიას ყველა თამაში აქვს მოგებული და წაგებს მოიგებს, შესაძლოა გაუშვან ევროპის ჩემპიონატზე. ამასობაში კვარაცხელია ათამაშებს. გორდეზიანი, კვირკველია, კვერნაძე კანკავაზე, კანკავამ კვირკველიაზე, კვირკველია კვერნაძე დააბრუნეს მამარდაშვილზე, კანკავა გორდეზიანი წაართვეს გორდეზიანს, სახიფათო შეტევა ეს, უნდა გადავრჩეთ და გადავრჩით, ვერ გადავრჩით. სამწუხაროდ გაგვიტანეს 1-0 მე-7 წუთზე, მაგრამ ყველაფერი წინ არის ჯერ, ყველაფერი საერთოდ. ჯერ კვერნაძე გადაგვარჩინა, არ უნდა მიუშვათ დანია და კანკავა ყოჩა, ხო? კიდე დანია დაბრუნდა ბურთით, ვაიმე სახიფათო შეტევა. არ ვარგა ეს შეტევა და სამწუხაროდ დანია უკვე 2-0-ზე დაწინაურდა უკვე მე-14 წუთზე. აბა საქართველო მთლიანი ძალებით ეთამაშებს ქოჩორაშვილი, კვირკველია, აზაროვი მიდი, აბა ქოჩორაშვილი ცდილობს პრესინგს. აბა იქნებ რამენაირად გადავრჩით კიდე და 3-0 არ დავაწინაუროთ. აბა ქოჩორაშვილი მიდი, კვერნაძე კარგია, კვერნაძე, მიქაუტაძე დღეს ძირითად შემადგენლობა არ გვაქვს და კვარაცხელია, ხვიჩა მიდი, ხვიჩა მიქაუტაძე. ეს ჯარიმა იყო, ჯარიმა და ძალიან სახიფათო. აბა კვარაცხელია არ ტყავს პირდაპირ კარში და არის 1-0. კი არა 2-1 არის კვარაცხელია მოახერხა და გაიტანა 1 გოლი. აბა 1 გოლი გვაშორებს ფრემდე. ფრე უნდა იყოს, რომ მინიმუმ დამატებით წუთამდე მივიდეს. კარგია კვარა, ყოჩა, ხვიჩა, არის. აბა გაათამაშეს დანიელებმა. კვარაცხელია პრესინგი არ გამოუვიდა. აბა შემოგვიტიეს, გადავრჩეთ უნდა. გადავრჩეთ და შტანგას მოარტყეს გადავრჩით. და დარტყმა კიდე და გადავრჩით. ძალიან მაგრა გადავრჩით. აბა მამარდაშვილი, ოთარ მამაგეიშვილი, აზაროვი, კვარაცხელია, აზაროვი და წაართვეს. მამაგეიშვილი ცდილობს პრესინგს. ქოჩორაშვილი არა, შემოტევა, კვირკველიამ წაართვა, მაგრამ დაიბრუნეს მაინც. აბა თუ რამე იქნებ, რამენაირად გადავრჩებით? გადავრჩით. არის მიქაუტაძე და წაართვეს. კვერნაძე, მიქაუტაძე, აზაროვი, კვარაცხელია, ხვიჩა, კვარაცხელი. 7 წუთი დააგვიმატეს ამაშობაში ტაიმში. აბა დავითაშვილი, კოჩორაშვილი არა. დააბრუნეს პასი უკან. აბა ოთარ მამაგეიშვილი, გორდეზიანი, აზაროვი და დამთავრდა ტაიმი ჩვენი მარცხით 2-1. თუმცა მთლიანი ტაიმი წინ გვაქვს. ეს ჩვენი შემადგენლობა შეტევაში მიქაუტაძე, კვარაცხელია, კარში მამარდაშვილი დაცვაში, კვერნაძე, კანკავა, კვირკველია, ქოჩორაშვილი, ნახევარდაცვაში, აზაროვი, ოთარ მამაგეიშვილი, დავითაშვილი და ვინ იყო კიდე? მამაგეიშვილი, არა გორდეზიანი. კვარაცხელია შეტევა ამასობაში, ხვიჩა, კვარაცხელია და არის 2-2.
გავათანაბრეთ არის 2-2 ძალიან კარგია ძალიან საქართველოს ევროპის ჩემპიონატს არაცდა ევროპის ჩემპიონატი იქნება სულ რაღაცა თვენახევარში და ვნახოთ რომელ გუნდში მოხდება ათამაშებენ დანიელები შემოტევა შემოგვიტიეს გაბრაზდნენ ალბათ რომ შემოუტრიალეთ მატჩი არა აბა ავითაშვილი გადაურჩით კვარაცხელია შემოტევა კიდე დარტყმა გადაურჩით მამარდაშვილი არა ასე არ შეიძლება არა და კიდე 3-2 კიდე დაგვიწინაურდნენ დანია ძლიერი გუნდი არის გადავრჩეთ აბა 4-2-ზე არა გვიქაჩონ 4-2 არ გვაწყობს არა აბა კვარაცხელია ხვიჩა კვარაცხელია კაი შეტევა თუ კიდე გაგვათანაბრებინებს დაარტყა მოხსა ცარიელია კარიდა 3-3 არის 3-3 არა ვწდით არც ახლა ევროპის ჩემპიონატს დანიასთან ფრეს 3-3 აგე გოლი ბატონო ვოიცა ამ რაკურსით უფრო კარგად გამოჩნდება და აი საიდან შეაგდო ოჯა ხვიჩა აბა საქართველოს პრესინგს ცდილობს უნდა გადაარჩინოს გუნდი და კანკავას მიუვიდა ამასობაში კვირკველია ოთარ მამაგეიშვილი აზარომა წართვა ყოჩახ აზარა კოჩორაშვილი აზაროვი მამაგეიშვილი მიდი მამაგა მიდი დაგვაწინაურე მამაგა მოგვივიდა არა დასწრება და გადავიდა ამასობაში შეეცვლა შემოვიდა დვალი კაშია ლოჩოშვილი ჩაკვედაც კიტეიშვილი და საქართველოს დაუბრუნდა საწყის იმას ძირითად შემადგენლობას მხოლოდ ოთარ მამაგეიშვილი ყავს იმის ნაცვლად ალთუნას ნაცვლად აბა შემოტევა მამარდაშვილი კარგია დავითაშვილი აბა მიდი დავითაშვილი კარგია აბა გაათამაშეს დანიელებმა მიუვიდათ აბა შემოგვიტევენ ახლა იცდებიან გადავიდა და ათამაშებს დავითაშვილი ლოჩოშვილი კაშია მამარდას დაუბრუნეს დვალი ჩაკვეტაძე კაცურება არა ჯარიმა არის არადარა კაი კონტრიერი შეიძლება გქონოდა რო გავეშვეთ ამასობაში შეცვალეს ჯაკვეტაძე დაუგორა მიქაუტაძეს კიტეიშვილი არა ქოჩორა და ამოიწურა ამასობაში ძირითადი დრო და აბა დამატებით მესამე და მეოთხე ტაიმს იმიტომ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი არის აბა ვნახოთ მიქაუტაძე კვარაცხელია ჯაკვეტაძე ვუტევთ შეცვალეს ამასობაში დანიელები არ შემოგვიტიონ შეტევა არ გვაწყობს და ტაიმაუტზე გავიდნენ რაღაცა გოლებს გვაჩვენებენ აგერ ყველაფერი ნაჩვენებია აბა გრძელდება თამაში განათება გაფუჭდა როგორც ჩანს აბა ჩაკვეტაძე კიტეიშვილი დავითა კვარაცხელია ხვიჩა კვარაცხელია პასი ჩაკვეტაძე თავს თუ მიარტყავს აბა მაიმე უნდა ვქნათ
ბაბაგეიშვილი თუ აიღებს აიღო. ასეთი. ვა ყაშია მაიღო. კვარაცხელია შეტევა აღარ გამოვიდა. კაშია ბარასიზავს და გადაგვარჩინა და დავთავრდა დამატებით ტაიმი და დამატებით მეორე ტაიმი იწყება. აბა მოდი ვნახოთ რა შედეგი მოყვება. მედია საქართველო მოვიგებს და არ გაგვიტანე, რადგან დანია ძალიან სახიფათო გუნდია და პირდაპირ ჯარი მაქვს და არ ტყავს კიდეიშვილი პირდაპირ კარში გაუშვამე, მაგრამ კვარაცხელიასთვის გაგდება უნდა, მაგრამ ზედმეტად გავუგდო. აბა ჩაკვეტაძე მიდიოდა, მაგრამ ვერ მივიდა. სახიფათო კონტრიერიში წამოიწყეს. აბა გადაურჩეთ. კიდე კაი აგრგულში ვატკივრებსაც გვიჩვენებენ. და ის აბა ვნახოთ მამარდაშვილი, ლოჩოშვილი, დავითაშვილი, კიდეიშვილი, კვარაცხელია. დატრიალდება, არ დატრიალდა, წართვეს კიდეც ბურთი ამის გამო. დვალი, აბა მიდი დვალი. ყოჭახ კარგია დვალი. კიდე კარგი. მიდი გაუტაძე. კვარაცხელიამდე არ მივიდა ეს დარტყმა და თამაში და პენალტების სერიამდეც მივედით. აბა მამარდა უნდა მოხსნა. აიღო. აბა თუ გაიტანს კვარაცხელია და 4-3 ხდება ანგარიში. აბა მამარდა, კიდევ ერთი მამარდა. კიდე მოხსნა მამარდა. კარგია მამარდა. მიქაუტაძე და 5-3 დაუწინაურდით საქართველო. აბა მამარდაშვილი ადგილიდან არ გაინძრა და 5-4 ხდება ანგარიში. კიტეიშვილი და 6-4 გახდა ანგარიში. აბა მამარდა უნდა აიღო რომ გაგვიყვანო, მაგრამ ვერ აიღო. აბა თუ გაიტანს ამას ჩაკვეტაძე და არის საქართველო ევროპის ჩემპიონატზეა. არის საქართველო ევროპის ჩემპიონატზეა. პენალტების სერიით დანიას მაინც მოუგეთ. ევროპის ჩემპიონატი იქნება ძალიან მალე, სათხაცა 1.5 მანამდე თქვენ შეგიძლიათ უყუროთ 2 ამხანაგმაც. საქართველო ფიჯი, საქართველო ავსტრალია. და ვნახოთ ამ 2 ამხანაგურ მატჩში რა მოხდება. სანამ ევროპის ჩემპიონატი, აგერ ეს გოლები. ეს პირველი გოლი რო გაგვიტანეს. ძალიან კარგია გილოცავთ. საქართველო გავიდა ევროპაზე. ძალიან კარგია. და რომელ გუნდში მოხდება მაგას უკვე ევროპის ჩემპიონატის დასაწყისში გავიგებთ. და მანამდე დატკბით მატჩის საუკეთესო მომენტები. და ვნახოთ აპა რა მოხდება. გილოცავთ.